ჩვენ შევიზენთ ყველა პერსონაჟს შინ სონიკის 1 დოლარად GTA 5-ში. არის ბაზრობა, სადაც ყველა შინ სონიკის პერსონაჟი მხოლოდ 1 დოლარად იყიდება. შევძლევთ კი ყველას ყიდვას, სანამ ლეგენდარულ შინ სონიკს მივიღებთ, რომლის ღირებულებაც მილიონ დოლარზე მეტია. წავედით! აა! ვარდები, ვარდები, ვარდები და არ ფჩერდები, სანამ არ ჩავარდები. სახურავზე. მგონი ასე არ უნდა მომხდარიყო. ო, ეხლა მივხვდი. მცირე გამოთვლაში შევცდი. ალე ჰოპ, ლეგენდარული გადაბრუნება. პირველად ერთ კვირაში ვბანაობ. და ვარდები შინ სონიკის ბაზარში. რა საოცარია, ღმერთო ჩემო! აქ ყველა შინ სონიკის პერსონაჟია და შემიძლია ისინი შევაგროვო. შინ სონიკი, შინ ტეილსი, შინ ნაკლზი, შინ ეიმი, შინ შადოუ. ვაუ! თოთკე X ვერსიები და მეტალ შინ სონიკიც კი. აქ კიდევ არის ტრანსფორმაციები და სხვა განსაკუთრებული პერსონაჟები. რა მაგარია! და ვინც ამ ყველაფერს ყიდის, რა თქმა უნდა, დოქტორ ეგმანია. არ იღლები ფულის ქონით. ცოტა მომცემ თუ არა? დოქტორ ეგმან, ვიცი რომ შენ ხარ. ისევ იგივე. ყველაფერი როგორც ყოველთვის. მაგრამ რა სიტყვი თუ ყველა შენს შინ სონიკს მომყიდი? კარგი, შენი შინ სონიკები, შინ ტეილზები, შინ ნაკლზები, ყველა შინ პერსონაჟი რაც გაქვს, მიდი. რა თქმა უნდა, ლეონ, არ ხედავ რომ ყველა მათგანი იყიდება. ეს ხომ ჩემი ბაზარია. დაკვირდი კარგად, თითოეული მათგანი შეიძლება ახლავე შენი იყოს. და საუკეთესო ის არის, რომ თითოეული მათგანი შეიძლება შენი იყოს მხოლოდ ერთი დოლარად. მართლა ასე იაფია? ეს შეთავაზება საეჭვოდ მეჩვენება. დარწმუნებული ვარ, რაღაც ხრიკი აქვს. ო, კი, ერთადერთი ხრიკი ის არის, რომ თუ შეძლებ ყველა მათგანის ყიდვას, გახსნი ლეგენდარულ შინ სონიკს, რომლის ღირებულებაც მილიონ დოლარს შეადგენს. რას ფიქრობ? გინდა ეს მაგარი შინ სონიკი თუ არა? ბრილიანტის შინ სონიკი, რომლის ღირებულებაც მილიონ დოლარს შეადგენს. მთელი სიცოცხლით მჭირდება, ყველას ახლავე გიყიდი, რადგან ფული მომაქვს. ჩემს საფულეში მაქვს საოცარი რაოდენობა. ნული დოლარი. მაგრამ ცოტა ფული ხომ მქონდა წამოღებული, ალბათ სახურავზე დამივარდა ჯანდაბა. ახ, ლეონ ჩემო მეგობარო, ყოველთვის ვიცი რომ ჭიაზე უფრო ღარიბი ხარ. ასე რომ ნუ იდარდებ, რადგან ფულს მოგცემ თუ რამდენიმე პირობას შეასრულებ. მართლა? თქვი ეგმან? ძალიან მარტივია. თუ ამ ვიდეოს ყველა მაყურებელი დაალაიქებს, ერთ დოლარს მოგცემ. თუ ამ ვიდეოს ყველა მაყურებელი გამოიწერს არხს, კიდევ ერთ დოლარს მოგცემ. და თუ ყველა კომენტარს დაწერს სიტყვას შინ სონიკი, კიდევ ერთ დოლარს მოგცემ. და რადგან აქ ვართ, კიდევ ერთ დოლარს მომცემდი ჩემი ლამაზი და სიმპათიური სახისთვის. აჰ, კარგი ლეონ, მაგრამ ჯერ ისინი უნდა შეასრულონ პირობა. ასე იქნება. მოემზადე, არ იცი ვისთან გაქვს საქმე. სწრაფად, ამ წუთიდან გაქვს მხოლოდ 20 წამი, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რომ მიიღო ფული. გარდა ამისა, თუ კომენტარებში არ დაწერ სიტყვას შინ სონიკი, გაღარიბდები. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო იწურება. არა, კარგი, ეგმან. როგორ მოგეწონა ეს? ვიმსახურებ შენს ფულს თუ არა. ლეონ, ეს უბრალოდ საოცარი იყო. და კიდევ შენი ლამაზი სახისთვის კიდევ ერთ დოლარს მოგცემ. აიღე ოთხი დოლარი. რა? მართლა? მართლა? შენ მე? ეს ჩემი ცხოვრების საუკეთესო დღეა. მადლობა ეგმენ. არასდროს მინახავს ასეთი კეთილი, მაგრამ ეს სიამოვნებაა. ოთხი დოლარი მაქვს და უნდა დავიწყო ფულის ხარჯვა გიჟივით. მოდით ვნახოთ, საკმაოდ ბევრი პერსონაჟი მაქვს ასარჩევად და მგონი ავიღებ სპაიდერმენს. შინ სპაიდერმენს. ნაყიდია. მოდით ვნახოთ, შინ სონიკი რისთვის უნდა ავიღო? მისი ბევრად უკეთესი ვერსიები არსებობს სხვაგან. შინ ტეილსი შემიძლია ავიღო. დიახ, ნაყიდია. შინ ნაკლზი, რომელიც შინ სონიკის მეგობარია. შესანიშნავია, ნაყიდია. ამ რიგიდან, არ ვიცი, შეიძლება აქედან ავიღო საოცარი Dark Shin Sonic-ი. ძალიან მაგარია, საშიში აურა აქვს და ძალიან მომწონს. ასე რომ შენც ნაყიდი ხარ. ეხლა დოქტორ ეგმენ, მე წავალ და კიდევ ფულს მოვიპოვებ ჩემი შენაძენებით. არც კი იფიქრო რომ ის ვინმეს მიხყიდო, რადგან ის მთლიანად ჩემი იქნება. გასაგებია? გასაგებია, ლეონ, აქ დაგელოდებით. კი, კარგი, როგორც იყოს. ბიჭებო, უკვე აქ ვართ შეკრებილები. ეხლა გავნდიდრდებით და აგიხსნით როგორ. კარგი, პირველ რიგში, შინ სპაიდერმენ, შენ ხარ წყეული ადამიანიობობა. გამოიყენე შენი ობობას ძალები ფულის საშოვნელად. დიდ ძალას დიდი პასუხისმგებლობა მოჰყვება. ამას შევძლებ, ლეონ. შესანიშნავია შინ ტეილს. შენ კი, შენი მხრივ, შესანიშნავი ინჟინერი ხარ. მართალია, ცოტა საშიში ხარ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რაღაც საოცარს და ძვირად ღირებულს ააგებ. ამაში დარწმუნებული იყავი, ლეონ, რაღაც საოცარს გავაკეთებ, რაც გაგვამდიდრებს. საოცარია! მეორე მხრივ შინ ნაკლზს. შენ შეგიძლია შენი ძალა გამოიყენო ნამდვილი ნაკლზის დასადევნებლად. დარწმუნებული ვარ, ცოტაოდენ ფულს მაინც მოგცემს. სწორედ ასეა ლეონ, მე მას გავანადგურებ და ბევრ ფულს მოვიგებ. და ბოლოს, შენ, Dark Shin Sonic, გამოიყენე შენი ყველაზე ბნელი ძალა ქაოსის დასათესად. ამ ქაოსში დარწმუნებული ვარ, ცოტაოდენ ფულს მაინც იშოვი, არა? რა თქმა უნდა, ლეონ, სწორად იქცევი რომ მენდობი. ნახავ რამდენ ფულს მოგიტან. ძალიან კარგი ბიჭებო. მეტი არაფერი მაქვს სათქმელი. ყველანი ერთად დავასრულოთ ეს. კარგი. უნდა ვიჩქარო და ვიპოვო ადგილი, სადაც ვინც არ უნდა იყოს, მოუღებ ბოლოს. და ვხედავ, რომ სწორ ადგილს მივაგენი. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი სპაიდერმენის ძალებით აქ ყველაფერს აურევ. ასე რომ წავედი. გამარჯობა ყველას, ფულისთვის მოვედი. აი ეს მიიღეთ. ჰო, აი ეს. სადეთ ჩემი ობობის ქსელის ბომბი? ჰო, აი ეს მიიღეთ. სპაიდერმენის თეიპების ჰოლოგრამები. ჰო, სპაიდერმენი აქაა, რომ დაგამარცხოთ. ჰო, ეხლა კი რამდენიმე დრონი, რომ საქმე გამიმარტივონ. მგონი მარტო შენ დარჩი. ნახოთ, ფული გაქვს? $1. დიდი მადლობა, ლუზერო. და როგორც ჩანს, აქ აღარავინ დარჩა. კარგი, მეტის დრო აღარ მაქვს, ასე რომ ამას ლეონს მივუტან, დარწმუნებული ვარ ძალიან მოეწონება. ეს $1-ია. კარგი. აქ ცოტა შევასწორებ. როგორც კი დავამთავრებ, ამ უზარმაზარ რობოტს დავკიდი. ეს უბრალოდ დაუჯერებელია. მას საკუთარი ენერგია აქვს და ძალიან ძლიერი იქნება. აქ კიდევ ერთი პატარა შესწორება. და კი! ო, ღმერთო ჩემო, ეს რობოტი საოცრად გამომივიდა. მინიმუმ $1,000,000 უნდა ღირდეს. ასე რომ წინ შემოვიდეს ის, ვისაც ჩემი რობოტის ყიდვა უნდა. გამარჯობა. დიახ, ესე იგი, ძალიან მაინტერესებს. ამ რობოტით დარწმუნებული ვარ სამყაროს დაპყრობას შეუძლებ, არა? დიახ, ეს ჩემი ერთ-ერთი საუკეთესო ქმნილებაა. ვერც კი ვიფიქრებ, რამდენი რამის გაკეთება შეიძლება მასთან ერთად. მაშ მომეცი, $1 გთავაზობ. რა? მაგრამ მე ვაპირებდი მისი გაყიდვას მილიონად და $1. ან იღებ, ან არა. კარგი, იყოს ასე, ვიღებ. მომეცი დოლარი და წაიყვანე რობოტი. იაჰო, ძალიან მომწონს. მასთან ერთად დიდ საქმეებს გავაკეთებ. კარგი, ეს მხოლოდ $1-ია, მაგრამ არაფერზე უკეთესია. ლეონთან მივიტან. კარგი. ვინ ბედავს ჩემს გამოწვევას? ნათელია რომ მე ვარ შენი მოწინააღმდეგე და გაგანადგურებ. ეგ შენ გინდა? იცი, ვინც გამძლეობის ბრძოლაში დამამარცხებს, $1 მიიღებს. ხო, ამიტომაც მოვედი და ამ დოლარს მე წავიღებ. ჰა-ჰა-ჰა. მაშ, თუ ჩემს მუშტს გაუძლებ და მერე შეძლებ დამაგდებ დამავდო, დოლარი შენია. მოემზადე, მოვდივარ. ოჩა. წამო, როგორ შეიძლება რომ ჩემი დარტყმები არ მოქმედებს შენზე, როცა მე ხომ ნაკლზი ვარ ეკიდნა ჯანდაბა. მოდი. რატომ შეგიძლია გაუძლო ამას? არასდროს არავის გაუძლია და არც პრიზი მოუპოვებია. დაღლილი ვარ, ჯანდაბა, სულ გამომფიტე, როგორ ვერ დაგამარცხე, ეხლა ჩემი ჯერია. ნახე რას ქვია კარგი დარტყმა. აბა როგორ მოგეწონა ეს? არ პასუხობ თუ უგონოდ ხარ ან მკვდარი. სულ ერთია, დოლარს მე წავიღებ. დიდი მადლობა. ლეონს მიუტან, ძალიან დაუხარდება. კარგი. მგონი ცოტა გადავაჭარბე ქაოსს, მაგრამ უკვე მივიქციე ერთი საინტერესო ადამიანის ყურადღება. შენი სიბნელე ჩემსას ვერ აჯობებს და აქ ვარ რომ სიკეთე გავაკეთო და დაგამარცხო სანამ ძალიან გვიან არ არის. მოდი ვნახოთ რას შეძლებს შენი სიბნელე, რადგან მე დაგამთავრებ და ჯობია ცოტა გაჩუმდე იდიოტო. ამას ძალას ან გამძლეობას ეძახი? ნუ გამაცინებ. ნახავ, მე განადგურება არ მინდა, უბრალოდ შენი ფული მინდა. და ამისთვის ისტორიაში ყველაზე ძლიერ ბნელ შეტევას გამოვიყენებ. სცადე ჩემი სიბნელის ბურთი. საბოლოო! აჩა! დიახ! Dark Silver, სად ხარ? სად დარჩა შენი სხეული ამდენ ნანგრევში? აი აქ ხარ სულელო. ჰა! კარგი, ეს საკმარისია. გართობა დასრულდა, მომეცი რაც გაქვს. ვნახოთ, მხოლოდ $1? აა, მეც ველოდი, მაგრამ იყოს. დარწმუნებული ვარ, ლეონს გამოადგება, ასე რომ მივუტან. ჰო! კარგი მეგობრებო. იმედი მაქვს, კარგი ამბები მოგაქვთ, რადგან ფული გვჭირდება. ასე რომ გთხოვთ მითხარით, რომ ყველანი მდიდრები ვართ. კარგი, მე Spider-Man Tapes-ის რაღაცეები გავაკეთე და ხო, მხოლოდ $1 მოვიგე. მე ჩემი დიდი ინტელექტი და სიბრძნე გამოვიყენე, რომ $1 მომეპოვებინა. მე შევძელი ყოვლის შემძლე ნაკოზის დამარცხება ბრძოლაში და $1 წაღება. და მე აშკარად შევცდი და არ მივედი მსოფლიოს ყველაზე მდიდარ ადამიანთან. ასე რომ, მე დავამარცხე ის, ქაოსი დავთესე, მაგრამ მხოლოდ $1 მოვიგე. ანუ ეს ჯამში $4 შეადგენს. ნახე, ასე ცუდადაც არ არის. შეიძლებოდა უარესი ყოფილიყო. როგორც არ უნდა იყოს, ეს ფული უნდა გადავაბანდო ახალ Shine Sonic-ებში. ჩვეულებრივი Shine Sonic არა. შინ Catnap, შინ Dog Day, შინ Mario, მამა მია! მგონი ესეც არ გამოვა, სიმართლე რო ვთქვა. მგონია რომ სავალდებულო შესაძენი იქნებოდა შინ Shadow. ძალიან ძლიერია და მაგარი პერსონაჟია. ო, ხო, ნაკიდია. შემდეგ, ერთ-ერთი შინ Sonic.exe ძალიან მაგარია. მგონი ეს, რომელიც დაწყევლილია. ნატიდია, ხო? Metal Shin Sonic, სიმართლე რო ვთქვა, ძალიან კარგად გამოიყურება. მოდი ვნახოთ, არავინ მიყურებს, ასე რომ ესეც ნაყიდია, ძალიან მაგარია ბოდიში. და ვაუ! აქ რამდენიმე ვარიანტი მაქვს, მაგრამ მგონი ჩემი ფავორიტი არის Shin Sonic-ის სინათლის ვერსია. ნაყიდია! კარგი, კიდევ რამდენიმე დამრჩა, მაგრამ ამჯერად მთელ ფულს მოვიტან, ეგ მან. და ასე, ის მილიონდოლარიანი ბრილიანტის Shin Sonic ჩემი იქნება. ძალიან კარგი, ლეონ, ძალიან მაინტერესებს, შეძლებ თუ არა შეთავაზების შესრულებას. რა თქმა უნდა, შენ უბრალოდ დაელოდე იქ, მე მოვიტან ამ ბოლო რაუნდში დარჩენილ ყველა ფულს. ასე მგონია. კარგი ბიჭებო. მინდა ბევრი ფული და მინდა ახლავე. Metal Shin Sonic, შენ აღჭურვილი ხარ უახლესი ტექნოლოგიით. დარწმუნებული ვარ, შეგიძლია შენი რომელიმე ნაწილი ან იარაღი კარგ ფასად გაყიდო. ლეონ, ეს შესანიშნავი იდეაა, ასე მოვიქცევი და ბევრ ფულს მოვიტან. კარგი, ეხლა შენი ჯერია, შინ სონიკ წკეულო. სიმართლე რომ გითხრა, მხოლოდ შენს დანახვაზეც კი შიშის გამკანკალებ. დარწმუნებული ვარ, შეგიძლია იგივე შიში სხვაშიც თვაშიც დათესო და რამდენიმე დოლარი ააძრო. ასე იქნება, ლეონ მოემზადე ფულის მისაღებად. ეს ყველაფერი უფრო და უფრო კარგად ვითარდება. შინ შადოუ, შენთვის სპეციალური მისია მაქვს. სონიკი გძულს, გინდა რომ მას აჯობო, ხო? მაშ უკვე იცი, წადი აჯობე მას და მოიტანე მისი მთელი ფული. რა თქმა უნდა, სონიკი მჯულს. გავანადგურებ მას და მის ფულს მოვიტან. და შემდეგ სინათლის შინ სონიკი. შენი ძალა ძალიან ძვირია, სინათლეზე კარგად იხდიან. რატომ არ ყიდი მას უმაღლეს ფასში? დიახ, ჩემ სინათლეს ბევრ ფულად გავკიდი და მოვიტან. ეს არის სწორი განწყობა, მეგობრებო. საქმე შევუდგეთ და ყველა გავნდიდრდეთ. დიახ. არ მიჯრიფასო მეცნიერებო, რას იტყვით თუ ჩემს საოცარ იარაღებს იყიდით? არ ვიცი რა გითხრა, რადგან ჩვენი იარაღი ძალიან კარგად მუშაობს. უბრალოდ შეხედე რა ძალა აქვს, წარმოუდგენელ სხივს ისვრის. ეს იმიტომ, რომ ჩემსას არ იცნობთ, ყურადღება მიაქციეთ ამას. ამას იარაღს ეძახით. აი ეს არის იარაღი. შეხედეთ რა მრავალულიანი ქვემეხები მაქვს. მოგცონთ? საოცარია ხომ ასეა? როგორც ხედავთ, შეუძლია ყველაფერი გაანადგუროს თავის გზაზე. რამდენიმე წამში ბხვრად აქცევს და კვალსაც არ ტოვებს. ბევრად უკეთესია ვიდრე ის სულელური იარაღი, რაც თქვენ გაქვთ. ასე რომ მითხარით რას ფიქრობთ? მართალი გითხრა, მართლაც საოცარია. შეგვიძლია ახლავე გადაგიხადოთ, თუმცა მე ფული არ მაქვს. კარგი ბატონო, მე $1 მაქვს. და მე კიდევ $1 მაქვს. აბა რას იტყვი 2 დოლარზე? კარგი, ველოდი 3 მილიონს, მაგრამ მგონი ესეც მეყოფა. ეს ლეონს გამოადგება. დიახ, განადგურების დროა. ეს ძალიან მომწონს. მომიცვიეს ამ საქმისთვის, მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ვაპირებ. სრული განადგურება. დიახ! ვერაფერი და ვერავინ შემაჩერებს. ო, ვაუ, ვინ ხარ შენ? მე შენი დაღუპვა ვარ, წყეულო სინსონიკო. მოემზადე, გაგანადგურებ, სანამ კიდევ მეტ ქაოსს შექმნი და ო ღმერთო! შენ იდეალური ხარ, მოდი აქ! შენ ჩემი იდეალური მსხვერპლი ხარ, რომ ჯოჯოხეთი გაჩვენო. შეხედე მას, ეს ჯოჯოხეთის ძალაა. მიიღე ყველა ეს ღრმა დანის ჩარტყმა. იგრძენი ისინი მთელ სხეულში. მოგწონს ეს? მოემზადე დანების დასატენად. მომცემ ყველა შენს ფულს. ო, დიახ. $2 ნაჭერი მოუბარე? ეს საკმარისია. კიდევ ცოტა ქაოსი და ამ ფულს ლეონთან წავიღებ. კარგი. შინ შადოუ, ანუ თუ რბოლაში მოგიგებ შენ და ყველა შინი გაქრებით. დიახ, მაგრამ თუ მე მოვიგებ, აღიარებ რომ უკეთესი ვარ და არა მხოლოდ ეს, არამედ მთელ შენ ფულს მომცემ. კარგი, თუმცა მხოლოდ 2 დოლარი მაქვს თან, მაგრამ დავიწყოთ საქმე. წინ, სამზე, 2, 1. და ეხლა სულ ლელო, უკან დაგტოვებ. არასდროს ყოფილა ასე მარტივი მსოფლიოს გადარჩენა. რბოლაში მოვუგო ასეთ უშნო და ნელ კრიპიპასტას. მოდი, ნუ გამაცინებ. ვერასდროს დამეწევი, შადოუ. მე ბევრად უფრო სწრაფი ვარ ვიდრე შენ. ხო, დიახ. ეს შენ გონია ასე. ქაოსის კონტროლი. ახლა დრო თითქმის გაჩერებულია და მე ბევრად უფრო სწრაფად შემიძლია სირბილი ვიდრე შენ. სონიკ, ეს შენი დასასრულია. რბოლაში არასდროს მომიგებ. მაპატიე რომ მშობლი სულელო, ნელი კადრით უყურე როგორ მარცხდები ჩემთან. თუმცა ეს არ მაინტერესებს. ეხლა ტურბოს ჩავთავ და ამ რბოლას მოვიგებ. აქ და ახლა. ო, დიახ. ნახე, რა სწრაფად მივდივარ. ბოლოს და ბოლოს სონიკს დავამარცხებ, თან ფულსაც ავიღებ. ეს სამაგალითო გამარჯვებაა. მიდი. ეს ყველაფერი ჩემია. გამარჯვება მიქცეულია. ჯანდაბა, შადოუ! უნდა ვთქვა, რომ ჩემზე სწრაფი იყავი. როგორც ჩანს, უკეთესი ხარ. აი, აიღე შენი 2 დოლარი. ო, დიახ, ზუსტად ეს მინდოდა. გადი გზიდან და მომეცი ფული. ლეონს ძალიან მოეწონება. სალამი. აქ მოვედი, რადგან ვიღაცას სინათლე სჭირდება. ო, დიახ, მე მჭირდება ცოტა სინათლე. ჩემი იახტა გაიჭედა. ის სუპერმოდერნულია, ასე რომ ელექტრო იახტაა და რადგან ენერგია გაუთავდა. ვერ გამოვიყვან. ფთო, თუ დამეხმარები და გამოიყვან იახტას, 2 დოლარს მოგცემ. კარგი, მე სინათლის არსება ვარ და დაგეხმარები, გაიწიე გვერდზე. ეს შეიძლება საშიში იყოს. ვიძახე მთელ სინათლეს, რაც შემიძლია. ო, დიახ. აი მივდივარ. მოემზადე მეგობარო, ეს გემი მალე იმუშავებს. ნახე ჩემი სინათლის სხივი. აბა, მთელი ეს სინათლე. მე დავტენავ შენს გემს და იმ 2 დოლარს ვიშოვი. ო, დიახ. ბოლომდე ვუხტავ, ამ ფულს როგორმე მაინც მოვიპოვებ. იმიტომ რომ გჭირდება. წავედით. და ამით ეხლა ცოტას დავმუხტავ ბატარეას, როცა ჩემს ელვას აქ გამოვიძახებ. ეხლა კი უნდა სცადო შენი ნავი. ო, დიახ, ეხლა იდეალურად მუშაობს. დიდი მადლობა. სუპერ! ამ 2 დოლარს ლეონთან მივიტან. მგონია ძალიან გაუხარდება. წავედით! მეგობრებო, კეთილი დაბრუნება. მითხარით, რომ იმ წინა ჩაფლავებულებზე მეტი ფული გამოიტანეთ, გთხოვთ? დიახ, ლეონ, მე ჩემი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქვემეხი 2 დოლარად გავხიდე. მე ერთი ადამიანი ჯოჯოხეთისა და კოშმარების სამყაროში წავიყვანე და მეც 2 დოლარი ავიღე. მე საბოლოოდ ჩემზე შურის ძიება მომეხდინა და სონიკის დამარცხება და კიდევ 2 დოლარი ავიღე. და მე ჩემი სინათლე 2 დოლარადაც გავყიდე, ლეონ, რას ფიქრობ? თუ ყველამ ყველაფერი 2 დოლარად ვაკიდეთ, სულ 8 დოლარი მაქვს, რაც არც ისე ცუდია, მაგრამ არ ვიცი, მეყოფა თუ არა. რა თქმა უნდა, ამის შემოწმების მხოლოდ ერთი გზა არსებობს. მოდი ვნახოთ. 1 2 3 4 5 6 7 და 8. დიახ. დოქტორ ეგმენ, კარგად დააკვირდი და ყურადღებით იყავი. მე ავდივარ შენს მაგიდაზე და რჩენილი 8 ვეც უკვე. შეძენილია. დიახ, რას ფიქრობ ამაზე? თითოეული მათგანი შეძენილია, ეგმენ, და ახლა შეთავაზებაც ისევ ძალაშია, არა? დიახ, ო, დიახ, რა თქმა უნდა, დიახ, ლეონ, შენ ყველასგან მეტად იმსახურებ ამ შეთავაზებას. ბრილიანტი შინი სონიკი, რომლის ღირებულებაც მილიონ დოლარს შეადგენს. მთლიანად შენია. ანუ შემიძლია? შემიძლია. კარგი, მოვდივარ. აქედან ავალ, იქიდან ავალ. ო, ღმერთო ჩემო. და ამით რა თქმა უნდა, საქმეებს არ დავავალებ, არამედ თავად გადავიქცევი მასში. ეხლა მაქვს მილიონ დოლარად შეფასებული დაიმანტის შინი სონიკი. ო, დიახ! საოცარია. თავს ძლიერად ვგრძნობ, თავს მილიონერად ვგრძნობ, თავს უძრავად ვგრძნობ. რატომ ვერ ვმოძრაობ? აჰაჰაჰა. როგორ შეიძლება იყო ასეთი სულელი? ყოველთვის ჩემს მახეში ებმები, ლეონ. შენ იყიდე ყველა ჩემი შინ სონიკი და ისინი ასე იაფი იყო, იმიტომ რომ მხოლოდ ეს თანხა მაქონდა მთელი ამ რაოდენობის შესაგროვებლად. და ამ ფულით შევძლებ ვიყიდო ნამდვილი საბოლოო შინ სონიკი, რომელიც გაგანადგურებს. რა? მაგრამ მე ხომ დაუნგრეველი ბრილიანტის შინ სონიკი ვარ. ვერავინ მომერევა, მილიონი დოლარი ვღერი და. ხო, მაგრამ რადგან ბრილიანტისაა და ლერ მოძრაობს, არავინ ყიდულობდა ჩემგან და ამიტომაც გაჩუქებ, ხო? და ახლა ეს მთელი ფული ჩემს საბოლოო მონსტრად გადაიქცევა, რომლითაც მსოფლიოს დავიპყრობ. აა. რას გრძნობ ლეონ? შენ გაქვს შინ სონიკი, რომელიც არ მოძრაობს. მე კი საბოლოო შინ სონიკ მონსტრი მყავს. ამ მონსტრს ძალიან დიდი ძალა აქვს და ვერასდროს დაამარცხებ, რადგან ვერ მოძრაობ. ეს შენი დასასრულია. არა, ჯანდაბა, მე ერთი წუთით, ეს რა ხმაა, რასაც ვისმენ? ო, არ შეიძლება ბიჭებო, თქვენ დასახმარებლად მოხვედით. შენ გაგვათავისუფლე დოქტორ ეგმენისგან და მოგვეცი მისიები. შენ საკუთარი თავისი რწმენა შეგვძინე. და ეხლა ჩვენ გადაგიხდით ამ სიკეთეს. აიღე ჩვენი მთელი ძალა. და დაამარცხე ის მონსტრი. გაათავისუფლე ყველა შინ სონიკი. ოჰ, ბიჭებო, მადლობა ამ ძალისთვის. ეხლა ნამდვილად შემიძლია იმ ურჩხულის დამარცხება. მოდი აქ დაწყევრილო ურჩხულო, ჯერ გავექცევი, მერე კი კარგ დარტყმას მოვამზადებ, რომ ეტკინოს. წამოდი, ვერ დავნებდები, მიიღე ეს დარტყმები. ო, ხო. დიახ. ნახავ, რა ძალა აქვს შინ სონიკს? ბრილიანტი! დიახ. ესეც შენ სულელო? ო, ხო. ცხეულო მონსტრო, არ დაგცავ ნებას რომ შენი გაიტანო. ია! წამოდი, სცადე! აი ესე. დიახ. ნახე, ჩემი მთელი ძალა, მოგწონს? იმიტომ რომ ყველაფერი მაქვს რაც გინდა. ესეც და ესეც. არ დავნებდები და არ შევწყვეტ შენთან ბრძოლას ბოლომდე. გავათავისუფლებ სამყაროს და ყველა შინ სონიკს. ასე რომ ეს არის შენი დასასრული ცხეულო. იგრძენი შინ სონიკების ნამდვილი საბოლოო ძალა. ია! აღარასდროს გნახავ ცხეულო მონსტრო. დიახ! ვა, ის სრულიად განადგურდა და ეს ისეთი ძვირფასი იყო, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ეხლა ყველა თავისუფლები ვიქნებით და დოქტორ ეგმენის გეგმა ისევ როგორც ყოველთვის ელთვის ჩავარდა. ეხლა შინ სონიკები საბოლოოდ ყველა თავისუფლები ვიქნებით და აღარაფერი და არავინ მოგვადგება, რადგან მე ვარ ლეგენდარული შინ სონიკი, რომლის ღირებულებაც მილიონ დოლარზე მეტია. ო, დიახ. ეი!